კარგით. ახლა ნიუტონის მექანიკას რა შედეგები აქვს? Ну, პირველი შედეგი, რომელსაც თქვით, ეს არის ის, რომ კეპლერის კანონები გამომდინარეობს ნიუტონის მექანიკიდან. უფრო მეტიც, აი ეს კეპლერის მესამე კანონი, ხო, რომელიც გეუბნებათ, რომ ეს პერიოდების კვადრატი და დიდი ნახევარღერძების კუბები უნდა შეესაბამებოდეს ერთმანეთს, პირდაპირ გამომდინარე, აი პირდაპირ კონსტანტას დაგისვავთ ნიუტონის მექანიკა რა უნდა იყოს აი აქ მარჯვენა მხარეს განტოლების. მოდი ჩამოყვეთ. აი პირველი კანონი, ხო, თითქოს აი პირველი ყველაზე მთავარი კანონი, რომელიც ხო კეპლერმა რომ ორბიტა უნდა იყოს ელიფსური და ფოკუსში უნდა იყოს მზე, აღმოჩნდა რომ აი ეს ერთ-ერთი ყველაზე რთულად დასამტკიცებელი კანონი არის და მისი დამტკიცება ტრივიალურად ნამდვილად არ გამოდის. ანუ უნდა იცოდეთ მართლა დიფერენციალური აღნის აღრიცხვა, ინტეგრალების აღება უნდა იცოდეთ და საკმაოდ ისეთი, ну, პირველ კურსელი, კარგი პირველ კურსელი შეიძლება გაუმკლავდეს ამ მომცანას, შეიძლება ვერა. ამიტომ აი ესეც გასაოცარია, ხო, ანუ ადამიანმა დისციპლინა შექმნა და ეგრევე აი ესეც ამოცანა შეეჭიდა, ხო? მაგრამ ნუ ამის გამოყვანა შეიძლება რეალურად. მეორე კანონი შეიძლება უფრო რთული არის გასაგებად და ჩამოსაყალიბებლად, ხო, მაგრამ ისიც გამომდინარეობს ნიუტონის მექანიკიდან და ის გეუბნებათ შემდეგ რამეს, რომ სინამდვილეში ნახეთ, რადგან მზე მიიზიდავს რაღაცას, როცა უახლოს მივდივარ მზესთან, ეს ძალა, რომელიც ნამდვილად მზე მიზიდავ და აჩქარებს მუდმივად სხეულს და სხეული ამიტომ სიჩქარეს იძენს. ახლა ეს თვისობრივად კარგად ამიხსნის, მაგრამ რაოდენობრივად, რა თქმა უნდა, ასე თითებზე ვერ შევაფასებ ამ ფაქტებს, ხო? და მეორე, როდესაც სხეული შორდება მზეს, ხო, მაშინ ძალა მზისკენ არის მიმართული, ის ცდილობს შეანელოს სხეული და ისევე როგორც ეს სხეული ახლა რო ავაგდო ზემო დასვლიდან დედამიწას, როცა შორდება სხეული, ის ნელდება, როცა დედამიწას უახლოვდება, ჩქარდება. ასევე პლანეტა მზეს, როცა უახლოვდება, ის ჩქარდება, მზეს, როცა შორდება, ის ნელდება. ესეც თითქოს ადვილი გასაგებია, მაგრამ ისევ ზუსტ ფორმულირებას მოითხოვს, ზუსტ გაზომებ მოითხოვს და სიმბოლოში ეს მეორე კანონი, ესეც რთული გამოსაყვანია რეალურად, რომ აი მაინც ელიფსზე ტოლფართობებს მოჭრის სხეული. მესამე კანონი ასახსნელად უკვე გამოდის შედარებით უფრო მარტივი და გამოდის შემდეგი რამე, რადგანაც ყველა პლანეტა მზის გარშემო ბრუნავს და მზის გარშემო და მზე არის კიდე მძიმე ეტყობა, იმიტომ რომ მზე მაინც და მაინც არ ბრუნავს ისე ხილულად, მზე თითქოს უძრავია და დანარჩენი პლანეტები მის გარშემო ბრუნავენ. ამის გამო რა უნდა დავწერო? უნდა დავწერო პლანეტის მასები მზესთან შედარებით და მაშინ კონსტანტა, რომელიც მიჯდება ნიუტონის ისე კეპლერის მესამე კანონში, პირდაპირ არის დამოკიდებული აი ამ მზის მასაზე და ეს დიდი M-ი სინამდვილეში არის მზის მასა. პლანეტის მასები იკვეცება ამ განტოლებაში, ანუ რეალურად აქვს წერ ბალანს, როგორ ჩქარდება პლანეტა, როგორ მიიზიდება პლანეტა. როგორ ჩქარდება აქ MA წერია ნიუტონის კანონიდან, როგორ მიიზიდება აქ წერია M მზის R კვადრატი და G. პატარა M-ები იკვეცება და მე მჩება, აი ეს რაც მჩება. ახლა შეიძლება დავსვა შემდეგი შეკითხვა, რა მოხდება? ესე იგი მაიცადეთ, ახლა კარგი რაღაცა დავსვი და იუპიტერის გარშემო რო ბრუნავენ, აი თანამგზავრები მსმენია, იქ რა კეპლერის კანონი ეს სხვანაირად სრულდება და პასუხი კი იუპიტერის გარშემო მასა, რომელიც დაგიჯდებათ ამ კეპლერის კანონში, იქნება იუპიტერის მასა. და სინამდვილეში ეს კონსტანტა, რომლითაც იუპიტერის გარშემო ბრუნავენ, ოდნავ განსხვავებული არის. Ну, одна вара, каргат განსხვავებული არის. ისევე როგორც განსხვავდება, ვთქვათ, მზის და იუპიტერის მასები. და დედამიწის გარშემო თვარე რო ბრუნავს, აი იმისთვის შეიძლება დათვალოთ აი ეს კონსტანტა, t კვადრატი და r კუბი, ოღონდ დედამიწის გარშემო თუ უყურებთ ბრუნვას, და მე ნახეთ, რომ ყველა თანამგზავრი, რომელიც დედამიწის გარშემო ბრუნავს, იმისთვის შესრულდება აი ეს კეპლერის მესამე კანონის მაგვარი რაღაცა, ოღონდ იმ შემთხვევაში იქნება უკვე დედამიწის მასა აქ. და შესაბამისად ნახავთ, რომ არა მარტო პლანეტები, არამედ ყველაფერი, რაც ბრუნავს მზის გარშემო, იმისთვის შესრულდება კეპლერის მესამე კანონი, ისე ფორმულირებული, რომ მზე იყოს აი აქ მნიშვნელში და სხვა პლანეტის გარშემო თუ ბრუნავს რაღაცა, იქ სხვა პლანეტის მასა დაჩდება. აი ეს ძალიან კარგი შედეგი არის, იმიტომ რომ რიცხვს გადავამოწმებ. Ну, რიცხვს მთლად ესე ვერ გადავამოწმებ, თუ არ გავზომო კონსტანტას, მაგრამ პრინციპში თუ გავზომე აი ეს ჟე, მაშინ შემიძლია მზის მასაც დავადგინო თურმე. და ეს ჟე სიმბოლოში გაზომა
ითვლება რომ გაზომა კავენდიშმა ძალიან ზუსტად შეძლო მან ძალიან ზუსტი სასტორის გაკეთება და ძიმე ბირთვებს უყურებდა, აი როგორ მიიზიდებიან ისინი, ან არ მიიზიდებიან ერთმანეთთან, როცა მანძილს ცვლიდა, ნუ კავენდიში ცალკე საინტერესო ფენომენია, იყო თავადი, ამიტომ ფული ბევრი ჰქონდა, აწყვეს თავის ლაბორატორია და კულონის კანონიც კი ითვლება რომ მაგან აღმოაჩინა უფრო ადრე, მაგრამ რადგანაც კულონმა გამოაქვეყნა კულონის სახელს ის ატარებს, კავენდიშის სახელს არა. კარგით, ეს რემარკები. ეხლა რას გვაძლევს ეს ყველაფერი? ეხლა შემიძლია თუ არა დავინახო რამ დამატებითი მტკიცებულებები იმისა, რომ ნიუტონის მექანიკა მართლაც სწორი არის. ანუ შემიძლია თუ არა რამ ვთქვა იმის არგუმენტად, რომ მართლაც მიიზიდავს თვარე დედამიწას და მზე დედამიწას და ყველა სხეული ერთმანეთს, და რომ ეს არ არის ვიღაცის ნებაზე მიშვებული უბრალოდ ეს იძულებითი ბრუნვა. თურმე, ანუ არსებობს ესეთი მოვლენა ბუნებრივის, რომელსაც საქართველოში შედარებით ცუდად ვიცნობთ, ანუ მაინც და მაინც არ შეხვედრი ვართ მას, ხო? მაგრამ ოკეანეს პირას ვინც სახლობს, აი მათ ძალიან კარგად იციან ეს მოვლენა, მას ქვია მიქცევა და მოქცევა. რუსულად ამას ქვია прилив и отлив, და ინგლისურად ამას ქვია tides. ხო და აი ეს მიქცევა და მოქცევა საინტერესო რამ არის, იმიტომ რომ თუ კი ვიტყვი რომ ყველაფერი მიიზიდება ერთმანეთის მიმართ, მაშინ გამოდის რა, რომ როდესაც თვარი არის ჩემ თავზე, ის მიმიზიდავს და როდესაც თვარი არის გვერდ, მიზიდავს ცოტა უფრო ახლოს იმას, რაც არის უფრო ახლოს მთვარესთან. მთვარესა და დედამიწას შორის მანძილი არის 380 კილომეტრი. დედამიწის რადიუსი არის 6000 კილომეტრი. გამოდის, რომ როდესაც მე ვარ აი აქ და აი აქ, ანუ მე მთვარეს შორდები 6000 კილომეტრით. ბევრია ისო ცოტა? აი არ ვიცი, ხო, ისე პირდაპირ, მაგრამ ასევე 6000 კილომეტრით უფრო დაშორებული ვარ მზიდან, ზოგიერთ წერტილში, ნუ ამ წერტილში მთლად, მაგრამ აი ამ წერტილს და ამ წერტილს შორის, ხო, ისე გასხვება რომ ნახო. და შეიძლება თუ არა ეს დავინახო. და აღმოჩნდა რომ შეიძლება ეს დავინახო და აღმოჩნდა რომ ეს არის მიზეზი გამომწვევი აი ამ ეგრეთ წოდებული მოქცევების და მიქცევების. ახლა რაშია საქმე? რადგანაც ოკეანე შეიძლება გამიხილო როგორც ციტხის ფენა, რომელიც არის სფერულ დედამიწაზე განაწილებული. და სფერული რატომ არის დედამიწა? იმიტომ რომ ის არის ძალიან მძიმე, ყველა მხრიდან ის თავის თავს იზიდავს და ესე იკუმშება და სფერულ ფორმას იღებს. და თუ სითხე დავაცხი მის მასზე, ხო, მაშინ გამოდის რომ სითხეს უფრო სწრაფი რეაგირება შეუძლია ვიდრე ამ სხეულებს და მაგალითად აი ამ ნივთებს და პასტას თვარის მიზიდვა ვერ გაწევს, მაგრამ ოკეანის დიდი მასები შეიძლება ამოძრაოს თავის კენ. და აი განსხვავება აი ამ დონეებს შორის, რომელსაც აიწევს და დაიწევს ოკეანე, დიდი მასის, ანუ დიდი მასივი თუ არის წყლის, ყველაზე დიდი განსხვავება ამ დონეებს შეიძლება იყოს 16 მეტრი. ახლა გამოდის უფრო მეტიც, რომ ნახეთ, თუ კი დავიწყებ იმას ფიქს, როგორ შეიძლება კიდე უფრო კაცრად მივხვდე, რომ აი მაინცდამაინც თვარის მიზიდვა და მზის მიზიდვა იწვევს ჩემს მიქცევებს, ხო? ნახეთ, აი დავაკვირდეთ აი ამ სურათს. ამ სურათზე მთვარე მზეს შორის, დედამიწასთან და მზეს შორის არის მოქცეული და მაშინ გამოდის, რომ აი ამ წყალს მთვარეც იზიდავს და მზეც იზიდავს. და გამოდის ჩემი წაგრძელება აი ამ წყლის, რომელსაც ცდილობს მთვარე მიიზიდოს, ხო? იქნება მაქსიმალური. და თანაც, რადგანაც მზეს მთვარეს ეცემა აი ამ მხრიდან, ხო, დედამიწიდან, მე ამ შემთხვევაში დავინახავდი ახალ მთვარეობას. ანუ მთვარე არ არის, ანუ და აქ ნახავდი რომ ფაზის ნახევას, აი ესე ნახევარ განათებულ მთვარეს ხედავ, მაგრამ ამ შემთხვევაში ნახეთ, ნაწილი მზის მიერ მიიზიდება, ნაწილი მთვარის მიერ მიიზიდება. და ამიტომ რაღაცნაირად უფრო ანუ ეს ეფექტი შედარებით უფრო ნაკლებია. ამიტომ გამოდის რომ ყველაზე ძლიერი მოქცევები უნდა იყოს ახალ მთვარეობის დროს. ეხლა ბრუნვა, რომელსაც აკეთებს დედამიწა,
უბრალოდ თვარე დედამიწის გარშემო არის 27 დღიანი. ამიტომ 27 ნუ მიახლოებით მე-4-დი რო ავიღოთ ამისი, აი ეს პერიოდი არის, როცა თვარე აი ამ მე-4-ს გადის. Ну, оно совсем ერთი კვირა საშუალოდ, ხო? Ну, ძალიან უხეშად რომ დავთვალოთ. მაგრამ ამ ერთ კვირაში დედამიწა ასწრებს ბევრი ბრუნვის გაკეთებას, კონკრეტულად 7 ბრუნვის გაკეთებას, ხო, თქვათ, უხეშად. და მაშინ ნახეთ რა გამოდის. მაშინ გამოდის ეს სიამდვილეში სურათი არის აი ესეთი. და აი აქ დედამიწა რო იყოს წრიული, როგორ არის განაწილებული აი ეს ჩემი მიქცევის და მოქცევის ტალღები, აი იმას ხედავ. Ну, საინტერესო გამოდის, ხო, ასე თქვათ. რატომ არის ეს მეორე აი ესეთი კვერცხის კვეცის ფორმის ეს და მაინც მაინც წვეთის არა ხო ეს ცოტა რთული დინამიკის გამო არის იმის გამო რომ დედამიწა ბრუნავს ის რაღაცნაირად აი იქიდან კიდე ცენტრიდან უნდა რაღაცნაირად გაისვრის ხოლმე მეორე წყალს ხო ამიტომ ეს მთლად ადვილი გასაგები არ არის აი რატომ უნდა იყოს მეორე გამოშვერილი რაღაცა მაგრამ ნუ ესეც დათვლადი არის სინამდვილეში ეფექტი და მაშინ ნახეთ, ანუ ამ მოდელს რითი აქვს უპირატესობა. კიდევ ერთხელ ნახეთ, რწმენას არც ერთი უხეშად არ შეეხება. ანუ ვერც ერთი სამეცნიერო კვლევით შენ ვერ გამორიცხავ იმას, ღმერთის შექმნილი არის სამყარო თუ ბუნების ძალებით არის შექმნილი სამყარო. მაგრამ რაც შეიძლება გამორიცხო უშუალოდ რაღაც უზენაესი ნება აბრუნებს ამას, თუ არსებობს რაღაც ობიექტური კანონი. და გამოდის ისე, რომ აი ეს ნიუტონის სამი კანონის და პლუს მისი დვის ძალის ფორმულირება საკმარისია იმისთვის, რომ ახსნათ კეპლერის კანონები, ახსნათ მიქცევა და მოქცევა როგორ არის დედამიწაზე მოწყობილი. მაშინ როდესაც არისტოტელეს მოდელში თქვენ ჭირდებათ მუდმივი აგენტი, მუდმივი რაღაცა, რაც მუდმივად კონტროლის ქვეშ ამყოფებს სამყაროს და აი მუდმივად თავის ჭკუაზე ატრიალებს. რაც ნუ უკვე ესთეტიური და ესე ობიექტური არჩევანის საშუალებას რთულად გაძლევს, ხო, იმიტომ რომ მაშინ ყველა ფაქტის ასახსნელად ცალკე რაღაც ნების მოფიქრება გჭირდება, მაშინ როდესაც შეგიძლია ეს ყველაფერი შეკუმშო კომპაქტურად და აი თქვა 3-4 იდეის პოსტულირება გაძლევს ყველაფერს დანარჩენს, ხო? აი ეს არის მომხიბლელობა. უხეშად რო თქვა, ეს არის განსხვავება იმაში, რომ თქვა, ვიცოდე გამრავლების ტაბულა, როგორ მრავლდება რიცხვები ერთმანეთზე, თუ ვიცოდე ყველა კონკრეტული რიცხვის ნამრავლები და გავიზეპირო ის. ხო, ნუ აი გამრავლების ტაბულასაც სწავლობენ, მაგას სწავლობენ, მაგრამ მაგას სწავლობენ, თქვა, 100-ის ფარგლებში და მე დაანჩენი ქვეშმიწერით გამოყავთ. და ახლა წარმოიდგინეთ, მე 10000-ის გამრავლები 10000-ის ფარგლებში გამრავლების დროს რომ მოვინდომო ყველაფერი გავიზეპირო, ხო? Ну, სიგიჟე გამოვა. და ძალიან არა ეფექტური სიგიჟე თან. იმიტომ რომ არსებობს ეფექტური სიგიჟეებიც. კარგით, ну, შესაბამისად კიდე ესეთი ნახატები ახალთვარეობის დროს, სავსეთვარეობის დროს დიდი არის მოქცევები, ყველაზე სუსტი მოქცევები გამოდის, როდესაც მართლობულად როცა ეკაჩებიან თვარე და მზე ოკეანეს, მაშინ სუსტი გაქვთ შედარებით მიქცევის ეფექტი და მოქცევის და მაშინ როდესაც ერთი წრფის გასწრებ ეკაჩებიან ისინი ერთმანეთს, მაშინ ყველაზე ძლიერი მოქცევები გაქვთ. კარგით, ეს ყველაფერი კარგი, მაგრამ ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ არსებობს მოქცევები, ვისაუბრეთ იმაზე, რომ ნიუტონის მექანიკიდან პრინციპში გამომდინარეობს საკმაოდ ბევრი რამ, რომ ნიუტონის სამი კანონი და პლუს მიზიდვის ძალა მოქცემ თქვენ ციურ მექანიკას ერთის ხრივ და მეორეს ხრივ მოქცემ თქვენ მეორეს ხრივ აგიხსნით მიქცევებს და მოქცევებსაც კი და უფრო მეტის ლაბორატორიაში შეგიძლიათ გაზომოთ, რომ აი მართლა მძიმე ტყუის ბირთვები ერთმანეთს მიიზიდავენ. და მაშინ უკვე ხრება ყოველგვარი ხიბლი გეოცენტრული მოდელის, იმიტომ რომ ჰელიოცენტრული მოდელი ბუნებრივად გამომდინარეობს იმის გამო, რომ მზე არის ყველაზე მძიმე ობიექტი მზის სისტემაში, ყველაფერი ავტომატურად ბრუნავს მის გარშემო. და ამ მხრივ დისკურსი არ არსებობს. მეორე რაზეც ვისაუბრეთ და რაც გამოგჩა პირველ ლექციაზე, ნიუტონის ციგნი ნატურალური ფილოსოფიის მათემატიკური საწყისები, ნიუტონი აკეთებს შემდეგ რამეს. ნიუტონი ამბობს ესეთ რამეს, რომ მე ვსწავლობ ბუნების კანონებს, ოღონდ თვლი რომ ამ ბუნების კანონებში უფალი არ ერევა იმ გაგებით, რომ უფალმა მოგცა ეს ბუნების კანონები
და ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია უკვე დამოუკიდებლად ჩვენი გონებით შევისწავლოთ ისინი. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, იმიტომ რომ თუკი თქვენ ამას არ ამბობთ და სავარაუდოდ ნიუტონი საკმაოდ მორწმუნე ადამიანი იყო და სავარაუდოდ ანუ არ უნდა და ეს პირდაპირ დისკურსი ვთქვა რელიგიასთან, თუკი თქვენ ასეთ რაღაცას არ ამბობთ, მაშინ გაუგებარია საერთოდ რატომ სწავლობთ, რატომ სწავლობთ მეცნიერებას, თუ ჯერათ რომ ყველაფერი უფლის ხელშია, ხო? მაგრამ თუ ამბობთ, რომ უფალმა შექმნა კანონები და ამ კანონების შესწავლის საშუალება მომცამე ადამიანს და მე შემიძლია ისინი ვისწავლო, მაშინ გამოდის, რომ უფალმა მომცამე თავისუფლება რაღაც გაგებით და აი ეს ხსნის იმ რაღაც დისკომფორტს, რომელიც შეიძლება გაუჩნდეს მორწმუნე ადამიანს იმის მიმართ, რომ კი, მაგრამ მე მჯერა რომ ვთქვა, ღმერთი ყოველ შემძლიერი და ყველაფერს აკეთებს და რა საჭირო არ მე. არა, ანუ მეცნიერული მიდგომა ახლა გულისხმობს იმას, რომ მე შეიძლება ვერაზოს ვერ გამასხოვებ კრიოციონიზმს, ვთქვა, ბუნების ძალების შემთხვევითობას ერთმანეთისგან, ხო? ანუ ვერ ვიტყვი ეს სამყარო ღმერთმა შექმნა თუ შემთხვევითმა ბუნების ძალამ, მაგრამ კანონები, რომლითაც მოქმედებს, ამ კანონების უზენაესობას მე ორივე შემთხვევაში პატივი თუ ვეცი, პრინციპში მეცნიერული კუთხით ეს ორივე ტოლფასი დისციპლინა გამოდის. არაფრით არ განსხვავდება სამეცნიერო დისკურსში. მე ვთვლი, რომ ეს შექმნილი არის გააზრებულად ეს კანონები, თუ ვთვლი, რომ არა. იგივე არის მიახლოებით მე აი კარგი მოჭადრაკე შეიძლება ვიყო იმის და მიუხედავად, მე მჯერა რომ ჭადრაკე არის სახალხოდ შექმნილი თამაში, თუ ჭადრაკს კონკრეტული გამონგონები აქვს. არავითარი განსხვავება არ არის. აი აბსოლუტურად არ არის განსხვავება, იმიტომ რომ მე მთავარია იმ ჭადრაკის წესებს მივდიო და მაშინ ვიქნები კარგი მოჭადრაკე, ხო? თუ ვიგებ. და როგორ შეიქმნა ეს წესები, მაგით ჩემს კომპეტენციაში არ შედის და ჩემს მაინც და მაინც თამაშის სტილზეც არ მოქმედებს სინამდვილეში. ხო, ეს ის პატარა ეს რემარკა, რომელიც აუცილებელია ალბათ თქვა ამ კონტექსტში. ახლა ნიუტონის მექანიკიდან კიდე რა გამომდინარეობს? კიდე გამომდინარეობს შემლეა ესეთი რამე წარმოვიდგინე, რომ ადამიანმა დაიწყოს იმაზე ფიქრი, რომ კი, მაგრამ ნიუტონის მექანიკა თუ მეუნდება რომ არსებობს მიზიდვის ძალა, ესე გამოდის, რომ მე შემიძლია რა ორბიტაზე ავაგდო რამე, ცაში ისე ძლიერად ავაგდო რაღაცა, რომ არასდროს აღარ დაბრუნდეს, ან მუდმივად გააგრძელოს ესე მოძრაობა როგორც პლანეტა მზის გარშემო. და ეს ძალიან დიდხანს რჩებოდა ჰიპოთეტურ ასეთ წარმოდგენად, მაგრამ სინამდვილეში ნიუტონის მექანიკიდან ზუსტად ეს გამომდინარეობს, რომ კი, არა მარტო დედამიწიდან, არამედ ნებისმიერი ობიექტიდან რო ააგდოთ საკმარისად სწრაფად რაღაცა, ეს ობიექტი ან ივლის უსასრულოდ, ან დაეცემა დედამიწას, ასე შემდეგ. ანუ ამის მიხედვით, ну а შეგვიძლია ესეთი რაღაცები ვნახოთ. აი რაღაც სიმაღლეზე რო ავიდეთ, თქვათ, ну 100 კილომეტრ სიმაღლეზე, მან შეიძლება კონკრეტულად დავთვალოთ როგორ ტრაექტორიებზე უნდა გავუშვათ ჩვენი ქვა და რა სიჩქარით იმისთვის, რომ ის მოძრაობდეს დედამიწის გარშემო ორბიტაზე, ისე თითქოს აი თვარე მოძრაობს დედამიწის გარშემო ამ პლანეტების მზის გარშემო. ახლა აქ უნდა განსხვავებთ ორი რამე, რომ ინგლისური და რუსული ტერმინოლოგია მაინც სხვადასხვანაირი არის. რუსულ ტერმინოლოგიაში ჩვენ ქონდა აი ეგრეთ წოდებული კოსმოსური სიჩქარეები, ხო? რას ეწოდებოდა, რომ პირველი კოსმოსური სიჩქარე, ეს არის სიჩქარე, რომლითაც დედამიწა, ანუ რომლითაც უნდა გავისროლო ქვა, რომ ის გავიდეს დედამიწის ორბიტაზე. მეორე კოსმოსური სიჩქარე, ეს არის სიჩქარე, რომლითაც უნდა გაუშვას, გავისროლო ქვა, რომ ან დატოვოს დედამიწის მიზიდვის ველი, მესამე რომ დატოვოს მზის მიზიდვის ველიც და გავარდეს მზის სისტემიდან, და მეოთხე ისეთი, რომ მე გალაქტიკიდანაც კი გავისროლო ჩემი სხეული, ხო? ამას დაუბრუნდებით მოგვიანებით, მაგრამ სინამდვილეში ასეთი კაცრი ისეთი კანონები მაინც და მაინც ვერ ნახე ინგლისური ლიტერატურაში. ინგლისური ლიტერატურაში მაქსიმუმი რაც შემოგვედრია, ეგეთ წოდებული escape velocity, ანუ გაქცევის სიჩქარე. აი მას საზღვრავენ, რომ აი სხეულისთვის, აი ამ სხეულ, აი ამ პლანეტისთვის, აი ამ მანძილ დისტანციაზე როგორი არის გაქცევის სიჩქარე, ანუ სიჩქარე, რომელსაც უნდა ავაგდო ქვა იმის რომ ან დატოვოს პლანეტის მიზიდვა და წავიდეს უსასრულობაში. და გასაგებია, რომ ეს არის ზღვრული სიჩქარე, ისევე როგორც აი თუ გინახავთ ფილმებში რაღაცა, როცა ეს ადის ზემოთ მთაზე, რომ აი სკიპზე მთის წვერამდე ავა და აი გაჩერდება, აი ეს არის ის ზღვრული escape velocity. თუ
გადაივლის და გავარდება, ხო, აი ეს იქნება უკვე გასაგებია, რომ ამაზე მეტი სიჩქარით ყოველთვის გადაივლის და ყოველთვის გავარდება და ასე შემდეგ. რა მიახლოებებს ვაკეთებთ აქ? აქ ვაკეთებთ იმ მიახლოებას, რომ ნუ რა თქმა უნდა უგულებელყოფთ, რომ დედამიწას აქვს ატმოსფერო, იმიტომ რომ რაც უნდა ქვა გავისროლო ხო დედამიწის ატმოსფეროდან, დედამიწის ატმოსფერო საკმაოდ დიდი შემაკავებელი ფაქტორია და ვიცით, რომ ტყვიის აი ეს აფეთქების ხმა, რომ ეს აქვს ტყვიას, ეს არის ის ზუსტად, რომ ტყვია თავისი მოძრაობის დროს მოძრაობს უფრო სწრაფად ვიდრე ბგერა, ესე იგი თავის გზადაგზა თავისი მოძრაობის ატომებს ეჯახება ჰაერის და წევს მათ და ეს წარმოქმნის ძალიან დიდ დანაკარგს. ამიტომ ტყვიას ვერ გაისვრით თვათ რაგინდ დიდი სიჩქარით და ზარბაზანსაც ვერ გაისვრით მაინც და მაინც დიდი სიჩქარით, ხო, არის თავისი შეზღუდვები. და ამიტომ არის რაკეტები, რომლებიც ნუ სენდვიჩში ტყვიის სიჩქარით არიწყებენ მოძრაობას, უფრო ნელა იწყებენ მოძრაობას და ნელა როცა ადიან სულ უფრო და უფრო გაუხშოვებულ ატმოსფეროში, აი იქ ჩქარდებიან და იქ დაპყრობა ნაკლებია. მეორე, ნუ მთა. შეიძლება ავიდე თქვა კილიმანჯაროზე და გავისროლო ჩემი ქვა და ის გავიდოდა ორბიტაზე, ატმოსფერო რო არიყოს, მარა დაეჯახებოდა თქვა კილიმანჯაროს. კილიმანჯაროს კიდე და თქვა დაეჯახებოდა ევერესტს. და ევერესტიდან თუ გავისრი უკეთესად იქნება საქმე, მარა ასენდში ისე არის მოწყობილი ნიუტონის მექანიკა, რომ რა სიმაღლიდანაც გავისროლე, თუ ინერციით აძგდებს მოძრაობას ქვა, ის ყოველთვის დაბრუნდება იგივე წერტილში. ამიტომ აი მთლად ზედაპლანეტის ზედაპირიდან მე ორბიტაზე ვერ გავისვრი სხეულს. აი თუ აქვს თავისი ძრავა და რაღაც მომენტში მაინც ჩაირთო ეს ძრავა და დამატებითი ბიძგი მისცა კორექციის ორბიტის, იქ ყველაფერი დაალაგდება. ხო, იმედია ეს გასაგები არის და ძალიან არ ჩავხართე. ახლა რა მოხდება, რომ ავიდე თქვა 100 კილომეტრ სიმაღლეზე, ну ან მოდით 400 კილომეტრ სიმაღლეზე, რაღაც ესეთი პლატფორმა ავაწყე და იქიდან შემიძლია ქვების გასროლა ესეთი მართობულად, ზუსტად აი რადიუსის მართობულად პლანეტის. Ну აღმოვაჩინე, რომ თქვა დაეცემა ხოლმე პლანეტას. ეცდება იმოძრაოს ჯერეთი კეპლერის ელიფსური ტრაექტორიით. Ну, а як ძალიან კარგად არის ეს დახაზული, ნახეთ. Და როდესაც მიახდეს აი ეგეთ წოდებულ პირველ კოსმოსურ სიჩქარეს, რომელიც არის 7.9 კილომეტრ წამი. კილომეტრი წამში წარმოიდგინეთ. ტყვიის სიჩქარე არის როგორც წესი მაქსიმუმ 1200 მეტრი, ანუ 1.2 მეტრი წამში, ესეც ძალიან იშვიათი ტყვეები, ისე 800 უფრო არის 800 მეტრი წამში. მაგრამ ну, ვთქვათ ბგერის სიჩქარე არის 360 მეტრი წამში სადღაც. გააჩნია ატმოსფერო პირობებს. და როდესაც აი 7.9 კილომეტრს მივაღწევ კილომეტრ წამში, მაშინ მე გავალ წრიულ ორბიტაზე. ამის შემდეგ სიჩქარის მატება არაფერს არ მომცემს 11.2 კილომეტრ წამამდე. თუ გავუშვი 8, 9, 10 და 11 კილომეტრ წამი სიჩქარითაც კი, მე უბრალოდ ამ წრიული ორბიტიდან გადავალ სულ უფრო ელიფსურ ორბიტებზე და ზღრულ ელიფსზე გავალ, როდესაც იქნება 11 კილომეტრი. მაგრამ თუ კი 11.2 იქნება, ხო, აი ეს იქნება უკვე ორბიტა, რომელიც ეგრეთ წოდებული პარაბოლური ორბიტა არის. აი ეს პარაბოლური ორბიტა, რომელიც მაძლევს საშუალებას, რომ როდესაც სხეული გავა უსასრულობაზე, ანუ ის ნელა დაშორდება დედამიწას და როდესაც უსასრულო დაშორდება დედამიწას, ის თითქმის გაჩერებული იქნება ესე. ზღრულად ნელა ჩერდება, მაგრამ მაინც შორდება დედამიწას, უკან არ ბრუნდება. ეს არის პარაბოლური ორბიტა და ჰიპერბოლური ორბიტა არის, თუ ამას გადავაჭარბე, მაშინ უკვე სხეული გადის და უსასრულოდ როცა მოშორდება დედამიწას, მართალია ეს გრავიტაციული ველის დაძლევის დროს ის ნელა შენელდება, მაგრამ რაიც რაღაც სიჩქარით მიაღწევს პირობითად უსასრულობას. ამ ეს ფიზიკაში ძალიან უყვართ ეს უსასრულობაში გასვლის სიჩქარეები, ანუ ერთი ცხრივ თითქოს ყურით მოთხრეულია, ხო, და არაბუნებრივი არის, იმიტომ რომ უსასრულობაში ვერაძოს ვერ მივა სხეული, ხო, სასრულ დროში. მაგრამ მეორე ცხრივ მათემატიკურად იმდა მომხიბლელი გამოთვლები არის და იმდა ინფორმატიული არის, რომ ძალიან ხშირად ხმარობენ ამას ფიზიკოსები, რომ აი უსასრულობაში გავიდა სხეული და ასე შემდეგ. ახლა მეორენაირად აი ესე შეგვიძლია ვნახოთ, აქ უფრო დაალაგებულად არის მოცემული, აი ეს არის escape velocity, VC არის circular velocity, ანუ წრიული ორბიტა და გაქცევის ორბიტა, ხო? აი ეს წრიული ორბიტა არის ის, რასაც ეძახიან ზუსტად პირველ კოსმოსურ სიჩქარეს
და აი ეს დანარჩენი, აი ეს პარაბოლური ორბიტა, ეს არის ის ეძახიან გაქცევის სიჩქარეს და შესაბამისად გაქცევის სიჩქარეზე მეტი სიჩქარე, რასაც აქვს, ეს იქნება უკვე ჰიპერბოლური ორბიტები და პრინციპში ხომალდი თუ გინდათ გაუშვათ, ძრავას თუ ჩააქრობთ, ეს იქნება ჰიპერბოლური ორბიტა. ოღონდ კიდევ ერთხელ ეს ყველაფერი არის გასროლაზე ლაპარაკი. ანუ სხეული გავისროლეთ და ის ადგილებს მოძრაობას. თუ სხეულზე ძრავა არის ჩართული, ანუ რეაქტიული ძრავა ამ შემთხვევაში, მაშინ ყოველთვის მექნება რაღაც სხვანაირი ტრაექტორია, ანუ მთლად ჰიპერბოლური, ელიფსური და პარაბოლური არასდროს არ მექნება, თუ კი მინიმალური ძრავაც კი ჩართული მაქვს, იმიტომ რომ ზუსტი კეპლერის ორბიტები და ზუსტი ეს ჰიპერბოლური და პარალელური ორბიტები მხოლოდ ინერციით მოძრავ სხეულებს ეხება, რომელზეც ბიძგი მივეცი და ამ ბიძგის შემდეგ ისინი მოძრაობენ ამ ტრაექტორიებით. კარგით, ხოდა ხედავთ, რომ ეს ექსცენტრიციტეტი იზრდება ნელ-ნელა და ეს ელიფსი, ანუ ფოკუსი რჩება, მაგრამ ელიფსი იწელება და სპეციალისტის არის დახაზული ეს ყველაფერი. ახლა თუ ვიმეს დაგაინტერესებს, ხო, ეს სხვადასხვა სხეულისთვის პირველი და მეორე კოსმოსური სიჩქარეები როგორი არის? ანუ ორბიტაზე გასვლის სიჩქარეები როგორია და გაქცევის სიჩქარე როგორია? და ნუ ხედავთ, რომ მზის შემთხვევაში რიცხვები არის რაღაც კატასტროფულად განსხვავებული სხვა ყველაფერისგან. ანუ ხედავთ, დედამიწის შემთხვევაში ეს არის 7, ხო? იუპიტერი უკვე დიდად განსხვავებულ შედეგებს მაძლევს, თქვა 42 კილომეტრი, 43 კილომეტრი წამში და 26 კილომეტრი წამში სატურნისის, მაგრამ მზის შემთხვევაში ეს მძიმე, ანუ მზის შემთხვევაში ეს არის 400 ჯერ განსხვავებული შედეგები. ხო, ეს მძიმე არის ქართულ აღნიშნებში დაწერილი, ანუ ეს არ არის აბერიკული მძიმე, რომელიც გულისხმობს უბრალოდ ისე რაღაც თვლის მოხერხებულობისთვის გამოყოფას, ეს არის აწილადის გამოყოფი მძიმე. Ну, ხედავთ, რომ 450 კილომეტრი წამში უნდა იყოს რაღაც ის სიჩქარე, რომ ზის ზედაპირიდან წავიდეს. ოღონდ რაც უფრო შორდები ჩემს ობიექტს, მით უფრო მცირე იქნება ეს ორბიტაზე გასვლის და შესაბამისად გაქცევის სიჩქარეები. რატომ? იმიტომ რომ მე აი ამ ატანის დროს სინამდვილეში ოდნავ დავშორდი სხეულს, ან კარგად დავშორდი სხეულს და სინამდვილეში უკვე შესუსტებულ მიზიდვის ველებზე არის საუბარი. Ну, აქ კიდე მოყვანილი არის თეთრი ჯუჯა და ნეიტრონული ვარსკვლავის შემთხვევაში რა არის ეს გაქცევის სიჩქარეები და აქ ხედავთ, რომ რიცხვები კიდე უფრო კატასტროფულია. მაგრამ აი ეს სხვათაშორის, აი ეს თვისობრივად ადვილი გასაგებია, ნახეთ. ის რაც ფილოსოფიის აუბრა იქამდე, რომ რაც უფრო მაღლა ავდივარ, მით უფრო მცირე უნდა იყოს ორბიტალური სიჩქარე. ნახეთ, დედამიწის ზედაპირზე როცა ვარ, მე ვიცი, რომ მიზიდვის ველი არის ჟე, ხო? და რაც უფრო შორდები, მე ხო იქ მანძილის კვადრატი მაქვს მიზიდვის კანონში. ესე გამოდის, მე თუ ძალიან საკმარისად დაშორდები მზეს, ეს დედამიწას, თქვათ, მიზიდვის ძალა შესუსტება. და გამოდის, მე ჟე 10 მეტრ წამი როცა არის, მაშინ ჭირდება ეს 8 კილომეტრი წამში ვიარო ამ სიჩქარით, ну 7.9 კილომეტრი წამში. მაგრამ ძალიან დაშორებულ წერტილში შეიძლება უფრო ნელაც მოძრაობდე და შესაბამისად სინამდვილეში ვხედავთ, რომ პლანეტების ორბიტები ძალიან კარგი მიახლოვებით არიან წრიულები და შესაბამისად ვხედავთ, რომ რაც უფრო შორეული პლანეტა არის, მით უფრო მცირე არის მისი სიჩქარე და ну გასაგებია, რომ აი მაგალითად იცვლება, რომ ძალიან შორეული კომეტები, ну ეს გასაგებია, რომ იცვლება, რომ ძალიან შორეული კომეტები ლამისა 1 სანტიმეტრი წელიწადში სიჩქარით გადაადგილდებიან, ანუ თითქმის უძრავები რჩებიან, მაგრამ ზეზე მაინც არ ვარდებიან, იმიტომ რომ აი ეს მცირე სიჩქარეც კი საკმარისია იმისთვის, რომ ისინი ორბიტაზე მოძრაობდნენ. ახლა კიდე ერთი საინტერესო რამ, ნახეთ, რაზეც მინდა ვისაუბრო, ეს არის ეგრეთ წოდებული გრავიტაციული მანევრი, ან გრავიტაციული შურდული, ან გრავიტაციული ასისტირება, gravity assistance, gravity maneuver, და gravity slingshot. Сам манерскуя. Ра არის ეს. ანუ აი ეს ყველაზე ადვილი გასაგები რო გახდეს, უნდა წარმოიდგინოთ, რომ გაქვთ ჩოგანი. თუ კი მოძრაობს ბურთი და უტყვავთ მას ჩოგანს,
ისიც რომ ეს ჩოგანი ააჩქარებს ამ ბურთს, ხო? გრავიტაციის შემთხვევაში ეს ჩოგანი თითქოს პირიქით არის მოწყობილი, თითქოს უხილავი მიზიდვის ძაფით არის გამობმული სხეულები ერთმანეთთან. მაგრამ პრაქტიკაზე თუ გააკეთებთ დათვლებს, სინამდვილეში შეგიძლიათ დათვალოთ შემდეგი რამ. ნახეთ, თუ კი მაქვს პლანეტა და ის მოძრაობს, აი ესე. ანუ მოდით ჯერ ჩოგანის მაგალითს ვნახოთ. აი მაქვს ჩოგანი ვთქვათ. და მაქვს მოდით პლანეტა ავიღოთ აი ესეთი. აი ჩემ პატარა რაღაც ზონდი. რომელიც მოძრაობს და მაქვს ჩოგანი. ანუ განზიდვის შემთხვევაში მარტივი არის, ანუ უბრალოდ ვურტყავ და ის გავარდება და ვიცი რომ აი ამ დარტყმის შემდეგ სიჩქარე იქნება უფრო მეტი. კი ბატონო. ახლა რა მოხდება გრავიტაციული მანევრის შემთხვევაში? ნახეთ. გრავიტაციის შემთხვევაში მე ხო ჩოგანის შემთხვევაში მაქვს განზიდვა, რატომ? იმიტომ რომ ჩოგანის ზედაპირი განიზიდავს ამ რაღაცას. გრავიტაციის შემთხვევაში მე მაქვს მიზიდვა. ანუ წინიდან რომ დავახვედრო ამას, უბრალოდ შეეწებება და დაეჯახება და არაფერი არ მოხდება. მაგრამ თუ პლანეტა მოდის და მე ჩემი ზონდი უკნიდან ჩავლის პლანეტას, მაშინ იგივე მოხდება რა ჩოგანის შემთხვევაში და სინამდვილეში ეს ოდნავ აჩქარდება და პლანეტა იმოქმედებს მაშინ როგორც დიდი ჩოგანი თავისი მიზიდვით. და ნუ ეს ისეთი ლამაზი თეორია იქნებოდა, რომ არა პრაქტიკული გამოყენება. და მაგალითად ისეთი თანამგზავრი როგორიც არის Voyager-ი 1, უბრალოდ პლანეტა შორისო ზონდი, საპლანეტა შორისო ზონდი, მას ჰქონდა ესეთი გრავიტაციული ასისტირება. აქ ახლა იწერება თარიღი, როდის ჩაუფრონა ზონდმა და აქ იწერება სიჩქარე, რომელიც მას ჰქონდა. ნახეთ, ნელ-ნელა ხედავთ, რაც უფრო შორდება ზონდი მზეს, მით უფრო ნელდება ის, მაგრამ ყოველ ჯერზე, როცა ჩაუვლის პლანეტას, მისი სიჩქარე ცოტა იზრდება. აი ნახეთ, 20-მდე დავარდა თითქოს და მე 22-მდე ავარდა, როცა ნეტონს ჩაუქროლა. კიდევ ერთხელ დედამიწიდან ნახეთ, თითქმის 35 კილომეტრ წამში სიჩქარე მოდიოდა, აი 16-მდე, 15-მდე, 14-მდე, 13-მდე შენალდა და მე 23-მდე ავარდა. იმიტომ რომ ეს არის ყველაზე დიდი იუპიტერის ასისტირების მანევრი. მე მეორე მანევრი შედარებით უფრო მცირე კორექციისთვის და ნუ აი ეს არის ესეთი ხელოვნება და ხელობა. რა ეკონომია გააკეთოთ თქვენი საწვევის. რატომ? იმიტომ რომ მე თავიდანვე თუ მინდა 45 კილომეტრ წამამდე ავაჩქარო ჩემი ხომალდი, ხო? მაშინ რაღაც უშველებელი რაკეტა უნდა ავაწყო. ასეთი რაკეტის საშუალება მე არ მაქვს. და ნუ პლუს ამის ფულს შეიძლება არავინ არ მომცემს. მაგრამ რასაც გავაკეთებ, მე ვეცდები რაც შეიძლება მეტი გამოვიყენო პლანეტებისგან. და აი მინიმალური დანაკარგი რო იყოს, აი ესე სხვა პლანეტების მოძრაობა უნდა გამოვიყენო. რა თქვა, არის მისიები, რომელსაც აგზავნიან სხვა კომეტებისკენ, ხო? რომლებიც დედამიწას ჩაუქროლებს ორჯერ, ეს ორბიტა თითქოს მოირყევა, ეს ჯერ იყო წრიული, მერე ერთხელ ჩაუქროლა დედამიწას და გახდა ელიფსური, ჩავარდა მზეზე, მეორე ჩაუქროლა დედამიწას და კიდე უფრო აჩქარდა, მერე კიდე რაღაც ის მიმართ აჩქარდა და აი ეს მერე უკვე იუპიტერი სატურნით და აი გასაგებია რომ ყოველთვის არ შეგიძლიათ ეს გააკეთოთ. მაგრამ როცა პლანეტების განლაგება შესაბამისად მომწითება, აი თქვენ მერე აი ეს გაისვრით თქვენ სხეულს, რომ აი ეს რაღაცნაირად პლანეტებს შორის გაატაროთ, ისე რომ კიდე პლანეტებს შორის აჩქარდეს. Ну, ძალიან გავს ესეთი თამაშები არის ხოლმე, ხო, ესეთი. თუ გინახავთ ამერიკელებს უყვართ, რომ აი რაღაცას ბურთი რო გაქვს და რაღაცებს რო ურტყავ აქედან. ღილაკებს აჭერდა ეს ბურთს ურტყავს. Space pinball თუ რაღაცა ეგეთი ქვია, მეცადეთ. Ну, а ეს თამაში თუ გინახავთ, ნაწილობრივ ამით არის შეგონებული აი ამ მანევრებით, მაგრამ ну, გასაგებია რომ ძალიან ისეთი, ძალიან მიახლოებითი არის, ხო? მაგრამ ხო, აი ეს არის რაც შეეხება გრავიტაციულ მანევრს, აუცილებლად დაიმახსოვრეთ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გზა დაზოგოთ თქვენი საწვავი. Ну, გზა რა, ხერხი დაზოგოთ თქვენი საწვავი. აი აქ ალბათ რჩება ის ნაწილი, რომელიც ტრივიალური ნაწილი არის და რომელიც ფიზიკაში მიღებული არის, როგორც სტანდარტული ამოხსნები, ხო? იმიტომ რომ კეპლერის კანონი შეიძლება მიიღოს პირველ კურსამდე. გრავიტაციული მანევრის იდეის დათვლა შეუძლია სკოლის
მოსწავლეს, რომელიც დაინტერესებულია ფიზიკით. ეს სტანდარტ ლომოცანებში შედის. მიქცევა მოქცევა შეიძლება გაითვალოს ნაწილობრივ სკოლის მოსწავლემაც და სტუდენტმაც. სტუდენტმა რა თქმა უნდა შეიძლება გათვალოს. მაგრამ რა გაუჭირდება მათ? გაუჭირდება უფრო რთული ამოცანების შესრულება. ერთ-ერთი რთული ამოცანა არის სამი სხეულის ამოცანა, ეგრეთ წოდებული. რატომ? იმიტომ რომ როდესაც თქვენ კეპლერის ტრაექტორიებზე ლაპარაკობთ, რა გაქვთ? თქვენ გაქვთ დედამიწა და მზე. აი ეს ორი სხეული გაქვთ, ანუ მზე და დედამიწა. და ერთი მეორეს მიმართ ბრუნავს. სინამდვილეში აქ თქვენ უგულებელყოფთ, რომ არის სხვა პლანეტები, რომლებიც მიზიდავენ. ის კი არა, თვარი როცა მოძრაობს დედამიწის გარშემო, თქვენ სინამდვილეში უგულებელყოფთ, რომ მზეც იზიდავს მას, ხო? არადა ეს მთლად ელიფსი ახალ გამოდის. ელიფსური რაღაც მიახლოებით არის ეს ტრაექტორია, მაგრამ ელიფსი ნამდვილად არ არის, სუსტი ელიფსი. რა შეგიძლიათ ამ დროს გააკეთოთ? აი ის რაც შეძლეს გათვალონ, ეს იყო მიღწევა და ამას ერქვა სამი სხეულის შეზღუდული ამოცანა. ჯერ ისაა სამი სხეულის, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ბევრი სხეულისთვის ამის დაცვა ანალიზურად ესეთი ფორმულებით არ გამოდის. რიცხობრივად კი ანალიზურად არა. მაგრამ გამოდის დათვალოთ სამი სხეულის, ეგრეთ წოდებული შეზღუდული ამოცანა, როდესაც თქვენ სხეულები ერთ სიბრტყეში გაქვთ. აი თუ სხეულები ერთ სიბრტყეში მოძრაობენ, როგორც გაგვიმართლა პლანეტების უმრავლესობა თითქმის ერთ სიბრტყეში არის, პატარა შესწორებით. აი მაშინ თუ კი სამი სხეული მოძრაობს, ანუ ერთი სხეული მოძრაობს, მეორე სხეული მოძრაობს მის გარშემო, აი მესამე სხეული როგორი მოძრაობს ამ ორის გარშემო, თქვენ შეგიძლიათ აღწეროთ. და ეს პირველად გააკეთა ლაგრანჟმა, და ლაგრანჟმა აღმოაჩინა შემდეგი უცნაური რამ, რომ არსებობს ასეთი მოძრაობის დროს 6 წერტილი, რომელშიც მიზიდვის ველი წონას წორდება. ამას დაერქვა მე ლაგრანჟის წერტილები და მოდით აი დავხედოთ ნახავს რა არის ლაგრანჟის წერტილები. ნახეთ, გაქვთ მზე, გაქვთ დედამიწა. შესაბამისად ეს სისტემა, რომელიც აი ესე მოძრაობს და ბრუნავს, ხო, მზის გარშემო. ნუ დედამიწის შემთხვევაში დედამიწა ბრუნავს მზის გარშემო. მაშინ იპოვეთ ჯერ ერთი წერტილს, რომელიც ზუსტად არის ნახეთ წონასწორობაში, ანუ დედამიწასა და მზეს შორის მდებარეობს და კიდე ნუ იქ ცენტრიდანული ძალითაც გაკონსტრუირდება. აი ეს L2. რომ წარმოიდგინოთ ეს მარტივად, ეს უძრავი რო იყოს, მაშინ ზუსტად წონასწორობა იქნებოდა იმ შორის, ეს დედამიწა და მზეს შორის წონასწორობა სად არის. მზე L2 წერტილს იზიდავს იმავე ძალით, რომელითაც დედამიწა იზიდავს მას თავისკენ. ოღონდ გასაგებია, რადგან ეს ბრუნავს კიდე ცენტრიდანული ძალით და მეტად, რომელიც დედამიწისკენ იქნება მიმართული. მეორე არის ესეთი, რომ აი L1 წერტილი არის ცენტრიდანული ძალა, თითქოს ცდილობს გააწონასწოროს ეს ყველაფერი, მაგრამ ნუ დედამიწა და მზე ერთ ხარეს ეკაჩებიან ამ პლანეტას, ხო? ამ რაღაც წერტილს. ახლა აქაც ნახეთ შეზღუდული ამოცანა არის, ამიტომ სინამდვილეში ეს მესამე სხეული უნდა იყოს ძალიან მსუბუქი. მზე არის ძალიან მძიმე. აი 4% არის მაქსიმუმ პლანეტა მასთან შედარებით და ის წერტილი, რომლის ტრაექტორიას მაინტერესებს, როგორი მოძრაობს, ხო? აი ეს იმას ქვია ერთ წოდებული საცდელი სხეული, რომლის massa იმდენად უნიშნელოა, რომ ეს არ შეაშფოთებს ამ სისტემას. მაგრამ ნუ შეიძლება იყოს საშუალო ასტეროიდის ხელა. საცდელ სხეულს საერთოდ ფიზიკაში ეძახიან ისეთ რაღაცას, რაც არ დამიშლის სისტემას, მაგრამ საკმარისად პატარა არის იმისთვის, რომ თან დავინახო, მაგრამ თან რომ არ შემიშფოთოს და მათემატიკური ამოხსნებისთვის ხშირად იყენებენ ამ ტერმინს, ხო? და საცდელი სხეული ეს ფიზიკაში მიღებული სხეულია, როცა თან არ მინდა შევაშოთ, თან მინდა გავზომო. მაგალითად, აი თერმომეტრი ამგვაგებით არის საცდელი სხეული, იმიტომ რომ თერმომეტრი როცა ვიზომავ სიცხეს, არეგულირდება რომ მე ტემპერატურა, ჩემი ტემპერატურა დაეცემა ამ დროს, ხო? ანუ პატარა თერმომეტრი როცა იღლიაში ვიდებ, არ გულისხმობ რა თქვა 40 გრადუსი მქონდა სიცხე. და ეს თერმომეტრი გავიკეთე და 1 გრადუსი დაეცა. მაგრამ აი ცივაბაზანში თუ ჩამაგდებ და ნახავ წყალი როგორ თბება, ხო? მაშინ რა თქმა უნდა ეს აღარავით ეს საცდელი სხეული არ არის და ნუ ამიტომ ვეღარ გავზომავ ზუსტად ჩემ ტემპერატურას, იმიტომ რომ ძალიან შევაშფოთებ შევაშფოთებ მას აი ამ გაზომის პროცესში. ახლა
კიდე არის ორი ლაგრანჟის წერტილი, ეს არის ეს უკვე საერთოდ არატრივიალური არის. ნახეთ L3 წერტილი იმყოფება დიამეტრალურად საპირისპირო წერტილში მზიდან და დედამიწასთან სინქრონულად დადის, ოღონდ დიამეტრის ან საპირისპირო დიამეტრულ წერტილში. და კიდე არის აი ეს L5 და L4 ლაგრანჟის წერტილები ეგრეთ წოდებული. აი ესენი მთლად გაუგებარია რატომ არის, ხო, ანუ მარტო ზუსტი მათემატიკური გამოთვლა და მისი ანალიზი მომცემს საშუალებას გავიგორო ესენი მართლა არსებობენ. მაგრამ ეს წერტილებიც აი ეს რაღაც ტოლ სამკუთხედს ადგენენ, პოგვერდა სამკუთხედს ადგენენ. L4 და L5 წერტილები, მაგრამ მნიშვნელოვანი რა არის, რომ აი თითოეულ აი ამ წერტილში, ლაგრანჟის წერტილში რო დავდო სხეული, ის ანუ იმოძრავებს დედამიწასთან ერთად. ან პლანეტასთან ერთად. ეს შეიძლება იყოს იუპიტერი დამზე, ეს შეიძლება იყოს დედამიწა დამზე და ასე შეიძლება იყოს დედამიწა და მთვარე, მაგრამ ყოველთვის ვიპოვე აი ეს წერტილს. ნუ მთავარია, ეხლა დადებაში რაც ვიგულისხმე, დადება უბრალოდ რომ დავდო, გასაგებია რომ პლანეტა მოდის და ამიტომ რაღაცა შევაშფოთო, მაგრამ აი პლანეტის სინქრონულად რომ ავამოძრავო და დავდო და გავუშვა, აი გაჩერდება. L1, L2, L5, L4 და L3, ეს არის ყველა სტაბილური წონასწორობის წერტილი და უფრო მეტიც, ანუ სიტყვიდა რომ გადავხარო ოდნავ, მაშინაც კი სტაბილური არის ეს ამონახსნები. ეს ჟარგონზე თითქოს ვლაპარაკობ ამას, ხო, ყოველ დღიურ ცხოვრებაში ცხოვრობ ამ სიტყვას, მაგრამ ახსნა რა აქვს. ახსნა აქვს შემდეგი, თუ მცირე შეშფოთება, მცირე შევახეს ხელს, ხო, მცირედ და ის დაბრუნდა წინა მდგომარეობაში, ეს არის მდგრადი წონასწორობა. თუ მცირედაც შევაშფოთე და ის გადავარდა, ხო, და დაიშალა და ვეღარ დაბრუნდა ამ წონასწორობაში, მაშინ ეს არის არასწორი არამდგრადი წონასწორობა. Ну, მაგალითს ასახელებენ ხოლმე ესა ფანქარი რო გავაჩერო წვერზე, აი ესე დავდგა და წვერზე გავაჩერო. პრინციპში შემიძლია გავაჩერო. პრაქტიკულად ეს იმდენად არამდგრადი წონასწორობაა, რომ შეიძლება რაღაც ამის მეათედებით გაჩერდეს, მაგრამ მცირე ჰაერის შეშფოთება ან რაღაც პატარა გატოკება ჩემ მაგიდის და ის ეგრევე დავარდება. თუ მაინც და მაინც არ ჩავაჭრე ეს ფანქარი. ჩიკა როცა დგავ, ხო? ვიცი რომ ჩიკას თუ ვუბიძგებ, ის უკან ბრუნდება. აი მაგალითად, ნუ ამ შემთხვევაში მელანი, ხო? მელანი რო ავიღო, აი ესე ვუბიძგე, აი ავწიე კიდევაც, ხო? ნახეთ, ავწიე, მაგრამ ის დაბრუნდება უკან, ხო? მაგრამ რაღაც დროის შემდეგ როცა ან თუ გადავხარე, ხო? ის ჩავარდება და ვეღარ დაბრუნდება. ეხლა არასდროს არ ქნათ ესეთი ექსპერიმენტები მელანთან, მე შეიძლება დაიხვაროს და ყველაფერი მოსვაროს თქვენს მაგიდაზე, მაგრამ ნუ რას არის ზოლ ექციის გამო. ლაგრანჟის წერტილები ამგაგებით არის მდგრადი ყველა. ოღონდ მდგრადი სიტყვის, ანუ ეს ერთ სიტყვაში ხდება მოძრაობა, ეს თქვი და ამას ქვია შეზღუდული ამოცანა და აი ამ სიტყვიდან ამოსვლის მიმართაც აქვს მდგრადობა. ამიტომ ცირე გადახრა არის წოს იმას, რომ ვარდება საერთოდ სისტემიდან სხეული, ხო? და აი ესეთი ჰორიზონტალური გადახრების მიმართაც მდგრადი არის წონასწორობა, ოღონდ აქ უნდა შესრულდეს აი ესეთი დამატებითი პირობა პლანეტაზე. ეს პირობით და ეს ლურჯი თუ არის პლანეტა, მზის მასის 4% უნდა შეადგენდეს მაქსიმუმ, სიმბოლში 3.000 რაღაცა არის, 0.03 და რაღაცა, ხო? მაგრამ უფრო მძიმე თუ არის, машин მდგრადად ვერ შენაშურდება ეს L4 და L5 და უფრო პატარა თუ არის, მაშინ კი. და ნახეთ, რა საინტერესო რამ არის. აი ეხლა ეს ნახაზი თითქოს უნდა მიქნიდეს უფრო ეს გასაგებ სურათს, ნახეთ. აი ეს ზედაპირები, რომლებიც აქ არის დახატული, ეს არის ეგრეთ წოდებული ეკვიპოტენციური ზედაპირები. რა არის ეკვიპოტენციური ზედაპირი? ეს არის ზედაპირი, რომლის პოტენციალიც ერთნაირი არის აი ამ წირის გასწვრივ. ესე იგი, ეს ნიშნავს, რომ მე თუ აი ამ წირზე ვიმყოფები, აი მე თუ აქ ვიმყოფები, მე ვეცდები აი აქვე დავჭე, მაგრამ თუ ვიმყოფები აქ, სინამდვილეში რო გავყვე აი ძალის მიმართულებას, ხო? აი აქეთკენ ჩემი სიჩქარე მოიმატებს, აქეთკენ სიჩქარე დამაკლდება. და აი ამ წირის გასწვრივ თუ გავყევი, სიჩქარე არ შეიცვლება. ამიტომ გამოდის, რომ მე თუ ვარ აქ, სინამდვილეში შეიძლება აი ესე ვირხეოდე აი ამ უბნის შიგნით. მე თუ ვარ აი აქ, აი ესე შეიძლება ვირხეოდე ამ უბნის შიგნით. ანუ სინამდვილეში ფლატ L4 წერტილში კი არა, აი ეგეთ რაღაც რგოლში რო ვიყო, ახაც შემიძლია რაღაც ზომებამდე, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება აუცილებელი არის, რომ მასშტაბებში იყოს რაღაც ზომების ფარგლებში, მე შეიძლება აი ამ რგოლში ვიმყოფებოდე.
ახლა ეს კარგი, ეს ლაგრანჟმა დათვალა, მაშინ მაინც და მაინც არიცოდნენ მზის სისტემაში შეიძლება თუ არ დავაკვირდე აი ამ ლაგრანჟის წერტილებს პრაქტიკულად, მაგრამ როდესაც გაგვიჩნდა ზუსტი ტელესკოპები, აღმოჩნდა ბევრი ის სხეული, რომელსაც ახლავე ძახის ასტეროიდს. ასტეროიდი ეს არის ობიექტი, რომელიც პლანეტაზე უფრო პატარა არის. მარა არც მთლად ესეთი ქვა არის, ხო? ანუ ეს ძალიან პირობითი საზღვარია, რას დავარქვა. შეიძლება დავარქვა ასტეროიდებს 1 კილომეტრ მანძილზე უფრო დიდი რაც არის, შეიძლება 100 მეტრზე უფრო დიდი რაც არის, ხო? ესე ზომებში. და ნუ ამისთვის იკრიბება ხოლმე ასტრონომიული კონფერენციები და ამ კონფერენციებზე ისინი თანხმდებიან, რომ აი ამას დავარქვევთ. ასტეროიდს ამას არ დავარქვევთ ასტეროიდს, მაგრამ მე როდესაც შეიქცა ტელესკოპები და დაიწყეს რუკის გაკეთება ასტეროიდების, აღმოაჩინეს, რომ მზის სისტემაში აი ძალიან ბევრი არის ასტეროიდი. აი ამის შესახებ შეიძლება ყველას გსმენიათ, ანუ არის უბანი მზის სისტემაში, რომელსაც ჰქვია ასტეროიდული სარტყელი. მაგრამ არის აი ეს უბნებიც, რომლებიც ლაგრანჟის წერტილებს შეესაბამებიან და ამ შემთხვევაში პლანეტის როლს თამაშობს იუპიტერი, ყველაზე მძიმე პლანეტა მზის სისტემაში, ყველაზე მასიური პლანეტა მზის სისტემაში. და ნუ აი აქ ცოტა რთული არის დავაკვირდე ამ სურათს, ხო? იმიტომ რომ კიდე ეს რაღაც დამატებითი ზონდის გაშვება არის, ნაჩვენები და გრავიტაციული ასისტირებაც ჩანს და შეგიძლია დააკვირდეთ ამ სურათს, კიდე ის ბრუნდება, ეს ამოდის სპეციალურ ეკლიპტიკას მიჩვენებს, ანუ როგორ არიან ისინი განაწილებული სივრცეში ეს ასტეროიდები. მაგრამ თუ კი დავაკვირდებით მხოლოდ აი ამ ასტეროიდებს, ხო, აი ზოგიერთს, ნახავთ, რომ ნუ მთლად რაღაც უცნაური ტრაექტორიებით მოძრაობენ ისინი. ხედავთ, აი ეს ასტეროიდი, რომელიც აი თეთრად არის ნაჩვენები, მოძრაობს აი იმ ეგრეთ წოდებულ ეკვიპოტენციურ ზედაპირის გასწვრივ. თითქოს ელიფსოიდურ ტრაექტორიაზე მოძრაობს, სინამდვილეში მხლად ელიფსი არ არის. მაგრამ ნუ ეს ლამაზ სურათს მაძლევს. თუ კი ნახავ ეს ელიფსური არის ტრაექტორია თუ არა, ეს ელიფსი არ გამოვა, მხლად ელიფსი არ არის, იმიტომ რომ ეს ასტეროიდი არ მოძრაობს მხოლოდ მზის გარშემო, ის მოძრაობს მზის და იუპიტერის როგორც ერთიანის გარშემო. აი ეს მნიშვნელოვანი არის. ახლა ზოგჯერ ხშირად აი ამბობენ ხოლმე სტუდენტები, მოსწავლეების, ნუ რაში შეიძლება გამომადგეს ფიზიკა, მე თქვა ხატვას მინდა გავყვეთა. ამის მაგალითად ერთი ძალიან სახალისო რამ ვიპოვე ინტერნეტში, ნახეთ, ეს არის ეს ყდა მან გაუკეთა თავის მეგობარს სადოქტორო ნამუშევრისთვის და კარგი ის არის, რომ ამასა დოქტორო ნამუშევრის ხდამ მე რაღაც კონკურსში მიიღო საპრიზო ადგილი. ამიტომ ნუ აი საიდან სად, ხო? ანუ ერთის მხრივ ხელოვნებაშიც კი რაღაც ადეკვატური ხელოვნების ნიმუში თუ გინდა შექმნა რაღაცის, ანუ იმის უმეტეს სამეცნიერო მიღწევის, ცოტა ეს სამეცნიერო მიღწევა უნდა იცოდე რაში მდგომარეობს. ნუ ეს ისე ძალიან ძალიან თავისუფალი რესურსი.